ფოთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს. ამჯერად ის 9 აპრილის ქუჩის იმ კორპუსში მივიდა, სადაც საგრებულოს თავმჯდომარე ცხოვრობს. შეხვედრაზე სოციალურ პრობლემებთან ერთად საუბარი საკუთრების ხელყოფის ფაქტებსაც შეეხო. საკუთრებაში არსებული ავტოფარეხები 2011-12 წლებში ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით დაინგრა. ის რაც ხდება არის ну арвиси მე ამას რა სახელი უნდა დავარქვა როდეს ყოველი ნაბიჯი გადადგმული ადამიანების და განსაკუთრებით ქართული ოცნების არის დაჯარიმების სერიალი რომელიც უკვე გადაიზარდა ბუფონადაში სასაცილო ხდება ეს ყველაფერი არც ერთი ქვეყნის სასამართლო არ მიიღებდა ესეთ სამარცხინო გადაწყვეტილებებს რასაც სასამართლოები აკეთებენ იგივე კალაძის დაჯარიმება ბიძინა ივანიშვილის ისე უკანონო დაჯარიმება და ასე შემდეგ უნდა დასრულდეს ეს თავშობულობა სხვაგვარად შეუძლებელია ქვეყნის ში თავისუფალი საარჩევნო გარემოს შექმნა და წინაპირობების შექმნა, რომ ხალხმა გააკეთოს თავისუფალი არჩევნები.